მაგრამ მარტო ხელა დედა ვარ მინიმალური შემოსავლით და აუტისტი ბავშვით. ჩვენი დედას ვაჩვენოთ როგორიც ჩანგის მარება. შეთითო. რაშველი. გაჭირვების ვარს მიმახავთ. მაგრამ სკოლის საფასურს მე ვერ გავწუდები. ჩასებობს გარკვეული სტანდარტები და ამ ჩარჩოში უნდა ჩაჯდეთ. რომელ ჩარჩოში უკაცრავად? თუ მაინც და მაინც დაგლეჯილი ტანსაცმლით და დაუბანელი უნდა მოვსულიყავი რომ თქვენ ჩარჩოებს შევესაბ. წერია ფურცელზე ყველაფერი. თქვენი ფინანსები ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს. ვიცი რა, თუ არ ჩაგირტყეს. ერთ ვიცნობ 20000-ს აკეთებს ამერიკის ვიზებს. ხომ რა 20000 ევრო? შემიძლია ისეთი საბუთი გავიკეთო. ალბე. ამერიკაში მივდივარ. მერე ბავშვი. აკა გახსენდა ბავშვი რო ყავს? მე რო წავალ. მიხედავებია ჩემს. და მოვიდა უარყოფითი პასუხი. ასიანი ადგილებია მარტო დარჩენილი და შენ იცი რომ მე ამ თანხას ვერ გადავდო. შენ ეთქობა ვერ გამიგი ხო? ის ბული უკან არ ბრუნდება და რა გავაკეთო მიხსენ. სანდრო შემომხედე დედა ვარ მე შენი. გიჩი. ორე რა. როზე. უკან აიღო შეჩქარა. თუ დაგეჭრა და გარკვეული არ შევედი და გამო.